Garemos dațiușa da soplis meurneobis ministrma Otar Shamugiam fermeris dghis axsanishna ghonitsiobaze sitqvit gamosulisas im programebze isaobra romlebsats sakhomtsipos soplis meurneobis produktebis mtsarmoebelta mkhardajeristvis akhortsielebs is mouzodebs fermerebs atsarmon meti produktsia gazardon tvit uzrunvelqopa da shedegat gaadzlieron kveqana tven aghnisavt fermeris dghes da minda titeol fermers titeol adamians vins kveqanashi წარმოების აგრარული წარმოების განვითარებაში არის ჩართული მიულოცო ეს დღე. ეს არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან ბევრ შრომობენ და მათი შრომით ქმნიან დოლარს ქვეყანაში, აძლიერებენ საკუთარ ოჯახებს და აძლიერებენ, რა თქმა უნდა, ჩვენს ეკონომიკას, ჩვენ ქვეყანას. ჩვენ ძალიან ვაფასებთ მათ შრომას და სწორედ ეს დღეც მათი მხარდაჭერისთვის, მათი შრომის დაფასებისთვის არის დაწესებული. Ჩვენ წლების განმავლობაში ჩვენი მთავრობა, ხელისუფლება აქტიურად ეხმარება ფერმერებს. Არაერთი მიმართულებით, ეს იქნება პირველად წარმოება, გადამუშავება, პროდუქციის რეალიზაციაში ხელშეწყობა, მარკეტინგი და ასე შემდეგ და სწორედ ამ ერთობლივი ძალისხმევით მათთან ერთად ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით შევძელით, რომ ყოველწლიურად ვითარდება სოფლის მეურნეობა, გვაქვს უფრო მეტი წარმოება, გვაქვს უფრო მეტი ექსპორტი. Da, ეს მხარდაჭერა რა თქმა უნდა გაგრძელდება მთავრობის მხრიდან, კიდევ უფრო გაძლიერდება, რათა ჩვენი ფერმერები გახდნენ უფრო კონკურენტუნარიანები, აწარმოონ ხარისხიანი პროდუქცია და რა თქმა უნდა შექმნან დოლარი და განავითარონ სოფლის მეურნეობა ქვეყანაში.